დილამშვიდობისა. ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. ჩვენ ყოველდღე საუბრობთ ადამიანზე და სწორედ ამიტომ მოვდივართ თქვენთან ოჯახში სტუმრად. როდესაც საუბრობთ ადამიანის ცხოვრებაზე და მისთვის ღირებულ მოვლენებზე, უნდა ვაღიაროთ, რომ მიუხედავად პრობლემებისა, მიუხედავად ჩვენი სისუსტეებისა და ძლიერი მხარეებისა, ბავშვი არის თემა, რომელიც ყველას გვაერთიანებს, ამიტომ ბავშვების ჯანმრთელობა არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც შეიძლება აწუხებდეს ოჯახს და მთლიანად საზოგადოებას. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ სეზონთან დაკავშირებულ პრობლემებზე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მშობელი გვწერს, გვეკითხება ბავშვის დაავადების თანხლებს ზოგიერთ მდგომარეობებზე, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ყველა მშობელს აქვს, ეს არის საკითხები დაკავშირებული ბავშვის სისუსტესთან. რატომ შეიძლება ბავშვმა დაიჩივლოს სისუსტეზე, ან მშობელმა შენიშნოს ბავშვის სისუსტე, მაშინ, როდესაც მას არ შეუძლია ეს სიტყვებით გამოხატოს. ბავშვი არის ჩვენი საუბრის დღევანდელი თემა, ჩვენი მთავარი საზრუნავი საზოგადოებისათვის, მაგრამ არის თუ არა სისუსტე სახიფათო მდგომარეობა, რომელსაც კარგად ჭირდება გაშიფრა, რატომ შეიძლება სისუსტემ შენიღბოს ძალიან სერიოზული მდგომარეობები, ან სისუსტე იყოს სრულად ბანალურ მიზეზებთან დაკავშირებული. დღეს ჩვენ ამას გავარკვევთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ პედიატრის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, პედიატრი ქალბატონი უბერი. მობრძანდით დილამშვიდობისა. მობრძანდით. დილამშვიდობის დაბრძანდით. ძალიან მიყვარს ხოლმე, როდესაც პედიატრები განსაკუთრებული მზრუნველობით საუბრობენ ბავშვებზე, ეს გადამდებია, მაგრამ კიდევ უფრო საპასუხისმგებლოა, როდესაც თქვენ გვაფრთხილებთ იმ რისკებზე, რაც შეიძლება ჩვენი ყურადღების მიღმა, ჩვენი მხედველობის მიღმა აღმოჩნდეს, მაგრამ რომელთა დამსახურებითაც შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემა ან განვითარდეს ბავშვის ორგანიზმში, მაგრამ ჩვენი ცოდნის შემთხვევაში, ჩვენი ინფორმირებულობის შემთხვევაში ეს პრობლემები თავიდან ავიცილოთ კიდეც. დღეს ჩვენ ავიღეთ ძალიან დიდი, ტევადი და მიუხედავად მარტივი ნაცნობი შინაარსისა ძალიან რთული თემა. ჩვენ საუბრობთ სისუსტეზე და ეგრეთ წოდებულ ასთენიაზე ბავშვებში. მოდით გითხარით, ეკა, რა არის ასთენია, რას გულისხმობთ პედიატრები, როდესაც ამბობთ, რომ დიახ, ბავშვს ასთენია აქვს და მართლაც ასეთი უწყინარია თუ გაცილებით უფრო სერიოზული დატვირთვა აქვს ამას როგორც ექიმისათვის ორიენტირს. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან აქტუალური თემა ასთენია და ასთენია ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს ფიზიკურ და ნერვულ სისუსტეს, უგუნებობას, ინტერესის დაკარგვას და ყველაფერს იმას, რაც სისუსტესთან არის დაკავშირებული. ასთენიური მდგომარეობა ჩულობის და ბავშვთა ასაკში განსხვავდება მოზრდილი ასთენიური მდგომარეობა და მიზეზებისგან პირველ რიგში. ის, რომ თქვა ქრონიკული დაავადების სინდრომი, როგორც უხშირესი მიზეზი მოიაზრება მოზრდილობის ასაკში, მოზრდილებში, ბავშვთა ასაკში ეს ნაკლებად არის და როგორც ყოველთვის მას აქვს ფუნქციური თუ ორგანული უდევს საფუძვლად ორგანული თუ ფუნქციური პათოლოგია. ახალშობილობის პერიოდში ასთენიური სინდრომი როგორც წესი არის სხვა ძირითადი დაავადების, ეს არის მეტაბოლური თუ ნერვკუნთოვანი დაავადებების შესაძლებელია პირველ ეტაპზე ერთადერთი გამოვლინებაც კი და ასთენიური სინდრომის უგულებელყოფა რა თქმა უნდა არ შეიძლება. ცოტა მოზარდობის ასაკში ეს განსაკუთრებით პრებ და პუბერტატულ ასაკს ეხება. ასთენიური სინდრომი შეიძლება განპირობებული იყოს ჰორმონალური დისბალანსით, შეიძლება იყოს განპირობებული ანემიით, რაც ასევე ძალიან აქტუალურია უკვე ამ პერიოდში, იმიტომ რომ გამომდინარე იქედან, რომ ფიზიკური და გონებრივი აქტიური დატვირთვის ფონზე არასრულფასოვანი კვებით არიან პრაქტიკულად ბავშვები გაჯერებული, შესაბამისად ანემიის განვითარების რისკიც რა თქმა უნდა უფრო მაღალია. ამიტომ მთელი რიგი მიზეზებია და ასთენიური სინდრომის უგულებელყოფა არ ღირს. თქვენ ძალიან დაგვაფიქრეთ და მე ვფიქრობ, რომ ყველა ის მშობელი დაფიქრდა, ვინც ახლა ჩვენს გადაცემას უყურებს, მარტივი მიზეზის გამო. თუ ჩვენ გვეგონა, რომ ბავშვმა ბევრი ითამაშა, დაიღალა და ამის გამო ცოტა არ იყოს სუსტად გრძნობს თავს, ეზარება რაღაც აქტივობა, თუ მაგალითად ბავშვმა უბრალოდ იავადმყოფა ვირუსული ინფექციით და ამის გამო ცოტა ხანი გრძნობს სისუსტეს,
ან გადაიტვირთა სამუშაო რეჟიმიდან გამომდინარე და უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენს შვილებს და პატარებს მიუხედავად იმისა, სასკოლო ასაკი აქვთ თუ ჯერ კიდევ ბაგაბაღის ასაკი, აქვთ გარკვეული ტიპის დატვირთვა, რომელმაც შეიძლება გადაღალოს ბავშვი. თქვენ ახლა მიგვანიშნეთ, რომ აი ასეთი თითქოს ნაცნობი გადაღრილობის მიღმა, სისუსტის მიღმა ბავშვს შეიძლება ჰქონდეს ძალიან ბევრი სერიოზული მიზეზი. მე მინდა დაუბრუნდე იმ ფრაზას, რომელთაც თქვენ დაიწყეთ აზრის ჩამოყალიბება. თქვენ ხაზი გაუსვით, რომ ახალშობილობის და ჩვილობის ასაკში. ანუ რეალურად თქვენ ამით გითხარით, რომ ადამიანის სიცოცხლის პირველივე დღეებში შეიძლება იყოს ეს გამოვლენილი. და რა უნდა იცოდეს ასე დროს მშობელმა, რა არ უნდა გამორჩეს მხედველობიდან, რას უნდა დააკვირდეს მშობელი, რომ მან დრო არ დაკარგოს და მიმართოს ექიმს. ასთენიური სინდრომი ახალშობილობის პერიოდში მთელი რიგი ენდოკრინული და მეტაბოლური დაღუპვებებით არის განპირობებული. ის რომ ბავშვი აქტიური არ არის, ის რომ საკვებს მის გამოზომილ განკუთვნილ ულუფას აქტიურად არ იღებს, ეს შესაძლებელი იყოს ფრიად საყურადღებო, წონის ნამატის არარსებობა, ნევროლოგიური პრობლემები, ეს შესაძლებელია ძალიან მნიშვნელოვანი იყოს და რა თქმა უნდა თვით გამშვილდება და დამშვიდება, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მოწოდებული არ არის და პირველ რიგში უნდა მიმართონ ექიმს, იმიტომ რომ ექიმმა უნდა შეაფასოს, რამდენად აქტუალურია ეს საკითხი. დაბადების წონა, აქტივობა, წოვის რეფლექსი, სხვადასხვა რეფლექსები, რომელიც აუცილებლად ექიმმა უნდა შეაფასოს, ეს შეიძლება იყოს პირველი ნიშანი რაღაც სხვა სერიოზული თუ თქვათ მოგვარებადი კორეგირებადი დაავადების. ამიტომ პირველივე ეტაპზე როგორც კი დედას არ მოეწონება რაღაც ნიშნები, აუცილებელია რომ ექიმმა შეაფასოს ეს კონკრეტული პრობლემები. ვიდრე მაყურებელს უპასუხებთ, ეკა თქვენ ბრძანეთ არ მიირთმევს მისთვის განკუთვნილ ულუფას. აქ იგულისხმება როგორც ბუნებრივ კვებაზე მყოფი ბავშვის თქვათ მიერ ნაკლებად აქტიური წოვა და არასათანადო რაოდენობით საკვების მიღება, ასევე ხელოვნურ კვებაზე მყოფი ბავშვები. ორივე იგულისხმებთ მე იმ დიახ, ჰიპოტონია, ანუ ასთენიური სინდრომი შესაძლებელია დღენაკლობით იყოს განპირობებული და ეს მოგვარებადი იყოს დროთა განმავლობაში, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ექიმმა უნდა შეაფასოს, იმიტომ რომ მან უნდა გადაწყვეტოს, ეს არის მხოლოდ დღენაკლობით განპირობებული, ეს არის მხოლოდ თქვათ ადრეული ასაკით განპირობებული, იმიტომ რომ ფასდება პირველ რიგში წონის ნამატი. თუ წონის ნამატი ნორმალურია, შესაძლებელია სუბიექტური იყოს დედის შეფასება, რომ კარგად არ წოდია. ზედმეტად ზრუნვა. ამიტომ აქედან გამომდინარე ისევ და ისევ ექიმის სიტყვაა გადამწყვეტი. დილა მშვიდობისა, გისმენთ. ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. დიახ, ისა ქალბატონო 10 წლის არის გოგონა. დიახ. და 3-4 წლიდან აქ ხელების და ფეხების ოფლიანობა ძალიან. აი თითქოს თუ წყალში ჩაყოს, ისე უსოლდება ფეხები და ხელები. ნუ ეს თითქმის აი როცა იმდენად აწუხებს ეს უკვე, იმ სულ იმშრალებს, წერის დროს უშლის ფორტეპიანოზე როგრას სულ იმშრალებს და უკვე დიდი გოგო და ნერვებზე მოქმედებს უკვე ძალიან. აი პირილამდე მიდის ხოლმე. ბევრი გამოკვლევები გაუკეთეთ. ჩიხზეც გავაკეთე, გლანდები ფარული ქონდა, ამოვკვეთე ძალიან ბევრი. და კვებითაც ძალიან ჯანსაღი კვებით ყვება, ვებია ვარ. დერმატოლოგთან თუ გაიარეთ კონსულტაცია. ძალიან მინდა რომ თუ შეიძლება მიგვითითოთ, სად შეიძლება კიდე გამოკვლევა ამის. კი ბატონო, კარგით. ან რა იწვევს? მადლობა შეკითხვისთვის. მე ვერ მოვასწარი, მინდოდა მეკითხა დერმატოლოგთან, ანუ კანის ექიმთან თუ გაიარეთ კონსულტაცია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ცენტრალური მექანიზმების გააზრებათ, მაგრამ ადგილობრივი მიზეზების გარკვევაც. მოდით ვთქვათ, რაზე შეიძლება გვევარაუდა, გვეფიქრა. შესაძლებელია აქ ადგილი ქონდეს ჰიპერჰიდროს, რომელიც ძალიან ხშირია, ან ვეგეტატური ნერვული სისტემის ერთ-ერთ თავისებურებას, რომელიც ხელების და ფეხების ჭარბი ოფლიანობით გამოვლინდება. ეს როგორც არა საგანგაშო და არა პრობლემურია, რისკის მატარებელი არ არის. რისკის მატარებელი არ არის, თუმცა რა თქმა უნდა, გოგონაცვის ფსიქოლოგიური მომენტია და სტრესის ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება გახდეს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დერმატოლოგი და ამის მოგვარება ვფიქრობ, რომ შეიძლება. დიახ, აი ეს რაც ქალბატონმა ეკამ დაასახელა დიაგნოზი ჰიპერჰიდროზი.
თუ ეს დადასტურდა, ეს არის მთლიანად დერმატოლოგებთან გასავლელი საკითხი, ანუ მათი კომპეტენცია, თუ საჭიროდ ისინი ჩათვლიან ზოგიერთი მექანიზმის გააზრებით, აი ვეგეტატიური ნერვული სისტემა რომ ახსენა ქალბატონმა აიკამ, ასეთ შემთხვევაში ჩაერთვება ნევროლოგი. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ პირველი საფეხურის კვლევა გჭირდებათ სწორედ დერმატოლოგთან, კანის ექიმთან. მე ვიდრე გავაგრძელებთ, მინდა კიდევ მოვასწრო და დაგისვათ ერთი კითხვა, ანუ პირველ ბლოკში მხედველობაში მაქვს ასაკობრივი შემდეგი საფეხური. როდესაც ბავშვმა დაიწყო უკვე სიარული, როდესაც ბავშვი რეალურად ბაღის ასაკში გადადის, აი ასეთ დროს სისუსტე არის თუ არა რაღაც თავისებურებით გამორჩეული და ემატება თუ არა სხვა პრობლემები, გარდა იმ პრობლემებისა, რაც თქვენ უკვე დაასახელეთ სიცოცხლის პირველ დღეებში. თავის ყველა ასაკს აქვს თავის თავისებურება. აი, როდესაც სკოლამდელ ასაკში სისუსტეზე საუბრობთ, ეს შესაძლებელია იყოს წინა პერიოდი რესპირატორული ინფექციებით ავადობის ან შემდგომში პოსტინფექციური ასთენია. ეს ძალიან მაინტერესებს ახლა მშობლებს და ამიტომ აუცილებლად მოკლეხნიანია და მას თავისი სპეციფიკაციები ახასიათებს, თუნდაც ჰიპოთერმია განსაკუთრებით ღამის პერიოდში. ანუ ტემპერატურის კლება და ვარდნა ანუ 36 და 5-8-ზე დაბლა სხეულის ტემპერატურა განსაკუთრებით ღამის პერიოდში, რაც ასევე ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია ასთენიური სინდრომისთვის. ამიტომ, მაგრამ ეს სპეციფიკაციები მხოლოდ პერიოდულია, ტრანზიტორულია და ძალიან სწრაფად უნდა გაიაროს. გარდამავალია. თუ აი რამდენი ხანში თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის დროებითი, შექცევადი, გარდამავალი, ანუ რა პერიოდი იგულისხმება აი ამ მოკლე დროში? თანდათანობითი პროგრესი არ შეინიშნება, მაშინ აუცილებლად უნდა მიმართოს მშობელმა ექიმს. ანუ მოდით ჩვენ კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მაყურებელს აინტერესებდა ეს საკითხი, თუ ბავშვი ავად ხდება, მარტივად თქვა, ცივდება, როგორც მშობლები ამბობენ, ან მოიავადმყოფა, იყო გაციებული, ჰქონდა რესპირაციული ინფექცია, ჰქონდა ვირუსი და რამდენიმე დღე აქვს ეს ჩივილები, მათ შორის ტემპერატურის კლება ღამით. მაშინ ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული ამ მოვლენებთან და აღვიქვათ როგორც ლოგიკური ნაწილი. მაგრამ რატომ არის საყურადღებო ეს ფრაზა განმარტეთ თუ შეიძლება გახანგრძლივ და ერთ კვირაზე მეტია? რა შეიძლება იყოს? შეიძლება მოგვატყუოს აი ამ სისუსტემ? აი ეს სისუსტე შესაძლებელია იყოს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი ნევროლოგიური პრობლემების პრემორბიდი, რომელიც შესაძლებელია ასევე ტრანზიტორული, ანუ გარდამავალი იყოს. ამიტომაც თუ გახანგრძლივ და ერთ კვირაზე მეტად ასთენიური სინდრომი, სასურველია რომ ბავშვი ნახოს პირველ რიგში ნევროლოგმა. მე გადავინაცვლებ ახლა კვების ზონაში და აქ უკვე ერთად ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია კვებითი კომპონენტების გააზრება, მაშინ როდესაც ბავშვების სისუსტეზე და ბავშვების ასთენიაზე ვლაპარაკობთ. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, მე ყვითელი ზონით მინდა დავიწყო და აი იმ გემრიელი საკვები პროდუქტებით, იმ ნუგბარით, რომელიც ბავშვებს ძალიან უყვართ. სამწუხაროდ ძალიან ბევრი მშობელი, მაშინ როდესაც ბავშვი უგუნებოდ არის, ბავშვი თითქოს უხალისოდ არის, მოიავადმყოფა, ან ახლა ავადმყოფობს. მშობლები, მე ვგულისხმობ როგორც დედას და მამას, ასევე ბებიას და ბაბუას განსაკუთრებით და არ მიწყენენ ბებიები და ბაბუები, ისინი ცდილობენ წაახალისონ ბავშვები სწორედ ნუგბარით. მაგალითად, მოსანახულებლად თუ მივიდნენ, ხელდამშვენებულები მიდიან სწორედ ნუგბარით. რა არის აქ მაღალი რისკის შემცველი? აღმოჩნდა, რომ ბავშვებს, რომელთაც აქვთ ინტენსიურად ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლებით დატვირთვა, მაგალითად დიდი რაოდენობით ტკბილეული მიირთვეს, აქ იგულისხმება არა მარტო უბრალოდ ნამცხვარი ან კანფეტი, აქ შეიძლება თან დაერთოს კოფეინშემცველი ისეთი პროდუქტი, როგორიც არის შოკოლადი, ენერგეტიკული სასმელი, გაზიანი სასმელი. ეს ნაღმები ერთდროულად შეიძლება აფეთქდეს იმით, რომ ბავშვი ჯერ არის აჟიტირებული, აქვს ზედმეტი აქტივობა და შემდეგ იწყება დათრგუნვა. რას უკავშირდება აი ამ ბიოქიმიურ მექანიზმს მე არ მოგიყვებით, მაგრამ ეს ბევრად არის დამოკიდებული ჩვენს ორგანიზმში ინსულინის გამომუშავებასთან და ბავშვის აი ასეთი მოდუნება, დათრგუნულობა შეიძლება გაგრძელდეს საკმაოდ დიდ ხანს და მშობელი უნდა იყოს ფხიზლად. ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვისათვის არაადეკვატურად დიდი რაოდენობით ტკბილეული მიიღო. მეორე საკითხი გახლავთ თვითონ მექანიზმი.
სწორედ ბავშვის ნახშირწყლოვანი ცვლა, ანუ როგორია მისი შაქრების მაჩვენებელი, მარტივად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება სწორედ ასეთმა სისუსტემ, ასეთმა მერყეობამ წონაში შეიძლება დაიწყოს, გამოავლინოს პირველად სწორედ ის პრობლემა, რასაც ქვია შაქრიანი დიაბეტი ბავშვებში. ეს არის ძალიან მაღალი სიფრთხილის ზონა ყველასათვის, განსაკუთრებით უფროსებისათვის. მეორე საკითხი გახლავთ სიფრთხილესთან დაკავშირებული ულუფა. ჩვენ ხშირად გვიყვარს ხოლმე დარწმუნება იმაში, რომ ბავშვი კარგად დავანაყრეთ. ბებიები და ბაბუები ისეთი კმაყოფილები არიან, რომ ეს შიში გაუქარწყლად ბავშვს ვაითუშია და შესაბამისად სუყეთ დაანაყრეს, ურჩევნიათ აი ასეთი თებში აირჩიონ. თუმცა რეალურად ჩვენ გვისაუბრია რას ნიშნავს თებშის ზომის შერჩევა და ულუფის ადეკვატურად გათვლა. არ არის სწორი, როდესაც ბავშვს ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად ვაიძულებთ მოაპრიალოს თებში. ზოგადად ჩვევა მოაპრიალოს თებში არ ამართლებს კვლევა ადასტურებს, რომ ცხიმოვანი უჯრედები, რომელიც ბავშვებს გაუჩნდათ, არსად აღარ მიდიან. ისინი რჩებიან მთელი სიცოცხლის მანძილზე. შეიძლება დავაპატარავოთ, მაგრამ ვეღარ გავაქრობთ მათ. ამიტომ თუ ჩვენ ვცდილობთ ბავშვის დანაყრებას, ძალიან დიდი სიფრთხილე გვმართებს ულუფის შერჩევაში, ჭურჭლის შერჩევაში და კიდევ ერთი საკითხი. ანუ ზედმეტად დანაყრებული ბავშვი შეიძლება იყოს მოდუნებული, დასუსტებული, მივარდნილი და სკოლაში მივიდა, აღარ აქვს არც მეცადინეობის თავი და მხოლოდ იმიტომ რომ სუყე საუზმე შეჭამა. ჩვენ საუზმის უარყოფაზე კი არ ვლაპარაკობთ, ზედმეტად მსუყეთ ბავშვის გამოკვებაზე. და მესამე სიფრთხილის, ასე ვთქვათ, ზონასთან დაკავშირებული საკითხი ეს გახლავთ რეჟიმი. თუ ბავშვს საღამოს გვიან თქვენი გრაფიკის შესაბამისად ბევრი საჭმელი აჭამეთ, რაოდენ სასარგებლოც არ უნდა იყოს ეს საკვები და ბავშვს აქვს გვიანი ვახშამი, ეს ნიშნავს, რომ მთელი ღამის განმავლობაში ორგანიზმი კი არ იძინებს, არამედ ზოგიერთ სისტემას ხელოვნურად აფხიზლებს იმისათვის, რომ ღამის განმავლობაში სამუშაო შეასრულოს. და თუ ამას აკეთებს, ბავშვს ძილის ზარღვევის გამო დილით აქვს სისუსტე და გამოუძინებლობის გამო ასთენია. მეორე, თუ ბავშვმა მაინც დაიძინა, მაშინ მეორე რისკი არის, რომ საკვები დარჩება სათანადო მონელების გარეშე და ესეც იწვევს გადაუმუშავებელი პროდუქტები, ან ნახევრად გადამუშავებული პროდუქტები ბავშვის უგუნებობას, ასთენიას და დილით მოდუნებას. ამიტომ მშობლებმა გაითვალისწინებთ გვიანი ვახშამი, შეიძლება თქვენ სიამოვნებთ შვილებთან ერთად ყვება, მაგრამ არ არის კარგი არჩევა. და ეკა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე ახლა გადმოვალაგებ ზოგიერთ სხვა პროდუქტსაც მწვანე ზონაში და რატომ გვჭირდება ჩვენ განსაკუთრებული აქცენტი, როდესაც სისუსტეზე ვსაუბრობ და თქვენ ამაზე ხშირად ესაუბრებით მშობლებს ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე, ხო, ყველა მშობელს. არსებითი მნიშვნელობა გვახსოვდეს, რომ მწვანე ზონა განსაზღვრავს ჩვენს ძალიან მოქნილ ინსტრუმენტს და ყველასათვის ხელმისაწვდომს, რაც არის კვება. ანუ ეს არის წყლის მიღების აუცილებლობა და არასაკმარისი წყლის მოხმარება შეიძლება გახდეს სისუსტის მიზეზი ყველა ასაკის ადამიანში და თქვენ წარმოიდგინეთ ბავშვიც, თუ ბავშვი მოწყურებას ელოდება, ანუ რომ მოწყურდეს და ისე დალიოს წყალი, ანუ ბავშვს ვასმევთ წყალს, როდესაც გარს არ წყურია, მე ამასობაში შვია დავფანტე, მაგრამ მაგალითად ფაფეულის, ბურღულეულის, მარცვლეულის ჩართვა საკვებ რაციონში, სასარგებლო ცხიმების ჩართვა, აქ შეიძლება ბავშვს თევზი არ უყვარს, მაგრამ თხილი ნიგოზი როგორც წესი უყვართ და შეიძლება გამოვიყენოთ და დაბალანსებული კვება. რამდენად ხშირად იყენებთ ამას როგორც ინსტრუმენტს? მე ვიცი, რომ ამას თქვენ ყოველდღიურად იყენებთ და არის თუ არა ეს ეფექტური საშუალება, როდესაც ეს არის ბანალური სისუსტე ვირუსების შემდეგ, გადატანილი ავადმყოფობის შემდეგ, ან ბავშვის სასიცოცხლო რესურსების გაძლიერებაზე ორიენტირებული. სრულფასოვანი კვება, რომ ერთ-ერთი სერიოზული ქვაკუთხედია ჯანმრთელი ცხოვრების წესისთვის, ეს ამაში ახალს აღარაფერი აღარ არის, თუმცა ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ავადობის პერიოდში სასურველია მაღალკალორიული დიეტა, მაგრამ სრულფასოვანი ჯანსაღი კალორიები წარმოადგენილი. პირველ რიგში სითხე, ლიტრა ნახევარი დღის განმავლობაში და მცირე ულუფებად და ხშირ-ხშირად მიღების ფორმით და არა ერთბაშად და რა თქმა უნდა უჯრედსისი, რაც ერთ-ერთი დეტოქსიკანტია ორგანიზმისთვის და შესაბამისად ის ტოქსინები, რომელიც შესაძლებელია ვირუსის შემდგომ ყომდება ორგანიზმში და შესაბამისად ასთენიური სინდრომის ერთ-ერთი განვითარების ქვაკუთხედია, შესაძლებელია უფრო სწრაფად გამოვიდეს ორგანიზმიდან და რა თქმა უნდა უფრო სწრაფად დადგეს გაჯანსაღების პერიოდი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, აი ამ დილით
მოგეხსენებათ, ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან გვაქვს განსხვავებული ცდომა დროში და მე დილით ძალიან ადრე სადღაც 5 საათისთვის წავიკითხე სიახლე, რომელიც რეალურად ჩვენმა კოლეგებმა გამოაქვეყნეს. ეს ეხება ძალიან საინტერესო კვლევას, პოპულაციური კვლევები, ანუ სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობისთვის დაიწყო ეს კვლევა, ევროპული მოსახლეობაც არის ჩართული, მაგალითად ბელგიაში დასრულდა უკვე ეს კვლევა და აი ამ კვლევებზე დაყრდნობით მე დღეს მოკლედ გეტყვით, ამაზე მე საგანგებოდ გადაცემასაც დავგეგმავ. დღეს უკვე ვიცით, რომ ნაწლავის მდგომარეობა და ნაწლავის ფლორა, განსაკუთრებით ის ბაქტერიები, რომლებიც ნეიროაქტიურ ნივთიერებებს გამოიმუშავებენ, განსაზღვრავენ ჩვენი ტვინის ჯანმრთელობას, განსაზღვრავენ ჩვენ შეგრძნებებს, მაგალითად სისუსტესთან, ასთენიასთან, უგუნებობასთან დაკავშირებით და თქვენ წარმოიდგინეთ პირდაპირი კავშირი დადგინდა აი ამ ბაქტერიებსა და დეპრესიას შორის. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, დღეს უკვე მტკიცებულებები გვაქვს ამ მიმართულებით, რაც ძალიან მახარებს, თუმცა არის კიდევ ერთი კითხვა, ეკა, ვიდრე ჩვენ სიახლეს გამოვაცხადებთ, მაყურებელი გეკითხებათ, მშობელი, რა ასაკიდან შეიძლება მივცეთ ბავშვს მაწონი ბრინჯის ნახარშთან ერთადო? და არის თუ არა ეს, თქვათ, კარგი არჩევანი? იცით რა, მაწონი ბრინჯის ნახარშთან ერთად ძალიან კარგი პროდუქტია, მაგრამ უფრო ფართოდ იყო გავრცელებული მაშინ, როდესაც სხვა ალტერნატიული არჩევანი არ იყო. ეხლა ალტერნატიული არჩევანი საკმაოდ ფართოდ არის წარმოადგენილი ქართულ ბაზარზე, განსაკუთრებით ბავშვთა კვებებში, ამიტომ 1 წლამდე მაწვნის და ბრინჯის ნახარშით ჩანაცვლება, ადაპტირებული რძის სასურველი არ არის. მოდით ჩვენ ახლა მოვისმინოთ სიახლის ბლოკი, რომელიც ასევე უკავშირდება უგუნებობას და განსაკუთრებით დეპრესიას და შემდეგ ფიზიკური აქტივობით დაუბრუნდებით და ძალიან ბევრი პრაქტიკული რეკომენდაციით, რომელიც აინტერესებს მშობლებს. ხუთი ჩვევა, რომელიც აღრმავებს დეპრესიას. დეპრესიის დროს სტრესული გარემო კიდევ უფრო ამძაფრებს მდგომარეობას. ეცადეთ მოძებნოთ ისეთი საქმე ან გარემო, რომელიც სიმშვიდეს მოგიტანთ და ნაკლებად დატვირთავთ თავს ცუდი ემოციით. დეპრესიის დროს სინათლეზე უარის თქმა კიდევ უფრო ართულებს მდგომარეობას. მზისგან მიღებული დადებითი ენერგია ახალი დღის დასაწყებად მეტ შემართებას მოგცემთ. დეპრესიის დროს ყველაზე მარტივი მოქმედებაც კი, როგორიცაა დილით საწოლიდან ადგომა, დიდი გამოწვევაა. არა იმიტომ, რომ გეზარებათ, უბრალოდ არ შეგიძლიათ. მიუხედავად ამისა, უნდა აიძულოთ თავი, იპოვოთ ის, რისი გაკეთებაც გსიამოვნებთ. ისეირნოთ, ირბინოთ, ან დაკავდეთ სპორტის რომელიმე სახეობით. მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ რა ხდება მსოფლიოში, თუმცა დეპრესიის დროს უმჯობესია ნაკლებად დატვირთოთ გონება ცუდი ამბების მოსმენით. და ბოლოს, დეპრესიის დროს განმარტოება არ არის გამოსავალი. მიუხედავად იმისა, რომ გიჭირთ ადამიანებთან ურთიერთობა, აუცილებელია თქვენი ემოციების გაზიარება. ეცადეთ ხშირად ესაუბროთ მეგობრებს, თქვენთვის ახლობელ ადამიანებს, ან საჭიროების შემთხვევაში ფსიქოთერაპევტს. ჩვენ ვაგრძელებთ სისუსტე და ასთენიაზე საუბარს და როგორც ჩვენი გადაცემის დღევანდელმა სტუმარმა გვითხრა, ქალბატონმა ეკა უბერმა, სისუსტე და ასთენია არის ძალიან საყურადღებო, იმიტომ რომ შესაძლოა ძალიან ბანალურ მარტივ მიზეზებთან ერთად ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გქონდეს შენიღბული და იმისათვის რომ ეს პრობლემები არ გამოგრჩეს, ძალიან ყურადღებით უნდა მოვისმინოთ დღევანდელი გადაცემა. მაგრამ ამავე დროს უნდა ვისაუბროთ ცხოვრების წესის ფაქტორებზეც, კვებაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, და ახლა ფიზიკურ აქტივობაზე ვისაუბრებთ. თეა დილამშვიდობისა რა სიმპათიური და საყვარელი სტუმრები გყავს და რაც თავარია გვეხმარებიან ნინიკო და ანი. დიახ, ნინი და ანი. დილამშვიდობისა. ნინი და ანი დაგვეხმარებიან იმაში, რომ მშობლებს ვასწავლოთ, როგორ შეიძლება, რომ სახიფათო ნიშნები გამოვრიცხოთ. ამისთვის აუცილებელია, რომ თქვენ კარგად იცნობდეთ თქვენ ბავშვს და განსაკუთრებით კარგად იცნობდეთ თქვენი ბავშვის მოძრაობის სტერეოტიპს. ანუ როგორი არის მისი მოძრაობა? მოქნილია, ცოტა მოუქნელია, ვთქვათ, მძიმედ გადაადგილდება, მოსწონს თუ არა ფიზიკური დატვირთვა ზოგადად.
აქედან გამომდინარე თუ რაიმე ცვლილება შეამჩნევთ, ეს არის მიზეზი იმისა, რომ მიმართოთ ექიმს. აქედან გამომდინარე ყველაზე მარტივი, მაგალითად მეცადინეობებს შორის წამოვაყენოთ ბავშვი და არ დავესხათ თავს ბავშვის თავისუფალ დროს და გავაკეთოთ ძალიან მარტივი ვარჯიშები წონასწორობაზე. რატომ წონასწორობა? იმიტომ რომ ძალიან მარტივად გამოვრიცხავთ როგორც კუნთოვან პრობლემას, ასევე ნევროლოგიურ პრობლემას. ამიტომ მოდით დავიწყოთ. ყველაზე მარტივი რაც შეგვიძლია, ავიწევთ ფეხწვერებზე, გავჩერდეთ, აბა დავახმაროთ ხელები, ჩერდებით, ცდილობთ ხელები გავამოძრავოთ, არ წავიქეცით, ერთმანეთს არ შევუშალეთ, ხო? ეხლა გავართულოთ, მოდით ცალი ფეხი ვეცადოთ, რომ მოვწყიტოთ იატაკს, მოვწყიტოთ. კარგი გოგოები. ეხლა მეორე ფეხზეც იგივე ვცადოთ. ყოჩა, კარგი. მოდით ეხლა ვეცადოთ, რომ ჩავჯდეთ. წარმოვიდგინოთ, რომ იოგას ვარჯიშობთ, ხო? ეს უკან თხილად წავედით, გავიმართეთ, ისევ, ეხლა მოდით გავართულოთ, ხო? ისევ ხელები დავახმაროთ და სხვადასხვა მხარეს გადავისნიქოთ. ერთ მხარეს, მეორე მხარეს, ერთ მხარეს, მეორე მხარეს. წინ და დავაფიქსირეთ ეს მდგომარეობა. თხილად გავიმართეთ, კარგად მოვიხარეთ წინ რამდენი შეგვიძლია, გავიმართეთ. აბა მოდით ახლა ვეცადოთ ქუსლებზე დავიწიოთ. დავდექით, ვეცადეთ რომ ხელები არ გამოვიყენოთ წონასწორობისთვის, არ გამოვიყენოთ, დავმალეთ ხელები და ისე დავდექით. ყოჩა. აბა მოდით ახლა ვცვალოთ. ფეხის წვერები, ქუსლი, ისევ ფეხის წვერზე. ისევ ქუსლზე. ნინდანი მშვენივრად თუ მკლავდებიან ამ პრობლემას, თუმცა თუ რაღაცა არ მოგეწონათ, ბავშვმა თავი ვერ შეიკავა, ვერ გაამოძრავა სწრაფად, ან მოძრაობები ვერ შეცვალა და ასე შემდეგ, ან ზოგადად გითხრა თუ არის მისთვის ჩვეულ ფიზიკურ აქტივობაში ჩართვაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უნდა დაგეგმოთ ვიზიტი ექიმთან. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაჭარბებული ფიზიკური ვარჯიში ასევე შეიძლება გახდეს ბავშვებში ასთენიის მიზეზი და გააკონტროლეთ, რამდენი საათი ვარჯიშობს თქვენი ბავშვი სპორტულ სექციაში. ბავშვებისთვის 16 წლამდე 5-6 საათი ფიზიკური დატვირთვა კვირაში არის სრულიად საკმარისი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გააკონტროლოთ, რომელ ასაკობრივ კატეგორიაში ვარჯიშობს თქვენი ბავშვი. იმიტომ რომ განსაკუთრებით ვაჟებისთვის ეს არის აქტუალური, როდესაც ასაკობრივი კატეგორიების აღრევა ხდება, სხვადასხვა მონაცემების ბავშვები ერთ მოედანზე ნიშნავს იმას, რომ თქვენი ცოტა უფრო ასაკით პატარა ბავშვი შეიძლება დაიჩაგროს მხოლოდ იმიტომ, რომ ცდილობს დიდების ტემპი აიღოს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია როგორ იკვებება ბავშვი და მნიშვნელოვანია ის რომ თქვენ იყოთ როლური მოდელი. ანუ თქვენ თუ ვარჯიშობთ, თქვენ თუ იქცევით სწორად, თქვენი ბავშვიც ამას იმეორებს. ამიტომ ჩაერთეთ ბავშვთან ერთად აქტივობაში, იცოდეთ ყველაფერი მის საყვარელ სპორტის სახეობის შესახებ, ვთქვათ, ცეკვის შესახებ, იმის შესახებ, რა მოძრაობები არის საჭირო და დააკვირდით რამდენად კარგად აკეთებს ამას ბავშვი. იყავით ყურადღებით, თუ ერთხელაც თქვენმა ძალიან სპორტულმა ბავშვმა გითხრათ, რომ მე დღეს ვარჯიშზე არ წავალ. ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ თქვენ უნდა ნახოთ ექიმი. დიდი მადლობა მეგობრებო. მე ვფიქრობ, დღეს ყველანი ერთად დავფიქრდით მარტივმა მოძრაობებმა, როგორ შეიძლება გაამხილოს პრობლემები ბავშვებში. ჩვენ შევხვდებოდათ მათ მომავალ კვირაში და ქალბატონ ნინის და ქალბატონ ანის მადლობა განსაკუთრებული, რომ ესე გვეხმარებია. განსაკუთრებული მადლობა. ჩვენ ახლა გველოდება ვიდეო რჩევები, ვიქტორინა, ყველა იმ ადამიანისათვის, ვისაც ჰქონდა შეკითხვები დის ბაქტერიოსთან დაკავშირებით, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს არის ლაბორატორიული დიაგნოზი, თუმცა რამ შეიძლება მიგვიყვანოს ამასთან დაკავშირებული რჩევები, სეზონურად ძალიან აქტუალური არის ჩვენს ვიდეო რჩევებში, ანუ ჩვენს ვიქტორინაში, ჩვენ შემდეგ გავაგრძელებთ პრაქტიკული რეკომენდაციებით. დის ბაქტერიოზის თავიდან ასაცილებლად ჩვენს ორგანიზმში ბუნებრივად რამდენიმე მილიონი ბაქტერია ბინადრობს. ჯანმრთელ ნაწლავში მეგობარი და არამეგობარი ბაქტერიების თანაფარდობა დაცულია. ბაქტერიებს შორის წონასწორობის დარღვევის შედეგია დის ბაქტერიოზი. არ დაგავიწყდეთ. დის ბაქტერიოზი არის დიაგნოზი, რომელიც მხოლოდ ლაბორატორიული კვლევის შედეგად დგინდება. დის ბაქტერიოზი ნიშნავს ბაქტერიების თანაფარდობის რაოდენობრივ და თვისობრივ ცვლილებას. გახსოვდეთ, დის ბაქტერიოზის ყველაზე ხშირი მიზეზი ანტიბიოტიკების არარაციონალური გამოყენებაა. ბაქტერიების ნორმალური ფლორის შენარჩუნება უფრო ადვილია, ვიდრე აღდგენა. შესაბამისად, დის ბაქტერიოზის პროფილაქტიკა უფრო მარტივი და გონივრულია, ვიდრე მისი მკურნალობა. სწორედ ამიტომ დაუშვებელია ანტიბიოტიკების თვითნებური მოხმარება. ანტიბიოტიკის დოზის და მკურნალობის ხანგრძლივობის დარღვევა. ანტიბიოტიკების გამოყენება სიცხის დამწევად, ვირუსის წინააღმდეგ
დაავადების პროფილაქტიკისთვის. აგრეთვე დაუშვებელია პრობიოტიკების და პრებიოტიკების მიღება ექიმის დანიშნულების გარეშე. განსაკუთრებული ყურადღება გმართებთ, თუ გაქვთ ფაღარათი აშკარა მიზეზის გარეშე. გაგიგრძელდათ დიარეა, შეგაწუხათ ყაბზობა, გაქვთ საერთო სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება და სხვა. გაითვალისწინეთ, მეგობარი ბაქტერიების შესავსებად შეიძლება გამოიყენოთ საკვები, მაგალითად, მაწონი, ტრადიციული მეთოდით დამზადებული მწნილი. თქვენი ნაწლავის მდგომარეობის შესაბამისად, მეგობარი ბაქტერიების საკვებად გამოიყენეთ. რძის ნაწარმი, პარკოსნები, ხახვი, ნიორი და სხვა. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და როგორც თქვენ შენიშნეთ, ჩვენ ვისაუბრებთ ბავშვთა სისუსტეზე და ასთენიაზე ასაკობრივ ჭრილში. მივედით ჩვენ სასკოლო ასაკის ბავშვებთან, თუმცა სასკოლო ასაკი ძალიან დიდი დიაპაზონია რეალურად გულისხმობს 6 წლიდან 18 წლამდე ასაკის ადამიანებს და სწორედ აქ მთავრდება სკოლასთან ერთად სრულდება ბავშვობაც. ყოველ შემთხვევაში თანამედროვე სტანდარტებით ასეა. ამიტომ მთავარი რაც განასხვავებს ამ პერიოდს და რაც ძალიან საყურადღებო აღმოჩნდა უკანასკნელ წლებში, რა არის ქალბატონო, აი რა არის თქვენი როგორც პედიატრის აზრით ხაზგასასმელი? ის რომ ყველა ასაკს თავისი უბურება აქვს, ეს უკვე ითქვა ამ გადაცემაში და კიდევ ერთხელ გამეორებები, თუმცა გამორჩა ახალშობილობის პერიოდში ასთენიური სინდრომის ერთადერთი გამოვლინება ეს შეიძლება იყოს ბაქტერიული ინფექციის პრემორბიდი, ანუ ბაქტერიული თანდაყოლილი თუ შეძენილი ბაქტერიული ინფექცია შესაძლებელია მხოლოდ უმადობით, გარკვეულ ეტაპზე რა თქმა უნდა, უმადობით და აქტივობის დაქვეითებით გამოვლინდეს. ამიტომაც ძალიან ხიზლად უნდა იყოს მშობელი, მით უმეტეს ადრეული ასაკის ბავშვებთან ასთენიური სინდრომის აქტივობის დაქვეითების, უმადობის პრობლემების ეს იყო ჩვენს კითხვებში და ძალიან მიხარია ხა ჩვენ ახლა რო ვუპასუხეთ, იმიტომ რომ მშობელთა გარკვეული ნაწილი კითხულობდა, შეიძლება თუ არა აქტივობის დაქვეითება, ანუ აღარ არის ბავშვი სათანადოდ აქტიური და შეიძლება თუ არა ეს რომელიმე დაავადებას უკავშირდებოდეს და ქალბატონმა ეკამ როგორც საუბარში განმარტა შეიძლება იყოს ნევროლოგია, ძალიან ბევრი პრობლემა, მეტაბოლური ხარვეზები და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ხაზი გაუსვა რომ ეს შეიძლება იყოს ინფექცია, რომელიც იწყება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ადრეულ ეტაპზევე მისი კორეგირება, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო უკეთეს შედეგებს მოგვიტანს. ამიტომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში არ შეიძლება დროის დაკარგვა, შეიძლება თვით გადაწყვეტილების მიღება, ამიტომ სასურველია რომ პირველივე დღეებიდანვე ჩაერთოს ექიმი ამ პროცესების მოგვარებაში. და რაც შეეხება სასკოლო, აი ამ ასაკის თავისებურებას, რა არის ისეთი, რაც გამოარჩევს და რაც განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო წლებში? სასკოლო პერიოდი განსაკუთრებულად გამოირჩევა ბავშვთა ასაკში ფიზიკური და გონებრივი დატვირთვით და შესაბამისად გორმონალური ცვლილებების პერიოდით ზუსტად ამ ასაკს ემთხვევა. ამიტომაც ხშირად მშობელს შეცდომაში შეყავს ის მომენტი, რომ ბავშვი გადაღლილია, ბავშვი ისეთი აქტიური არ არის. ამის ერთ-ერთი მიზეზი ასევე რა თქმა უნდა არის არასრულფასოვანი კვება და ამის საფუძველი შეიძლება იყოს ანემია, რომელიც ნუნეთ მიმდინარე მინიმალური სიმპტომატიკით, რომელიც პირველ ეტაპზე მხოლოდ ასთენიური სინდრომით ვლინდება, შემდგომში შესაძლებელია კანის სიმშრალე, თმების სვენა, ცვლილებები და ასე შემდეგ. ამიტომ მოზრდილობ თინეიჯერობის ასაკში უფრო ნაკლებად არიან დაკავებული გამოკვლევები და ამბულატორიულ კლინიკებს იშვიათად მიმართავენ. სასურველია რომ ბავშვმა წელიწადში ერთხელ გაიკეთოს ანალიზები, რომ გამოირიცხოს ყველა შესაძლო და მათ შორის ენდოკრინული პათოლოგია. თქვენ ხაზი გაუსვით სისხლნაკლებობას, ანემიას. ეს არის აქტუალური ჩვენს ბავშვებსა და მოზარდებში. აი უკანასკნელი წლების ტენდენცია რას აჩვენებს? ანემია გახდა აქტუალური, სისხლნაკლებობა, ეგრეთ წოდებული ანემია გახდა აქტუალური მას შემდეგ, რაც ფიზიკური და გონებრივი დატვირთვა მოიმატა თინეიჯერობის პერიოდში. ამავდროულად არასრულფასოვანმა კვებამ. შესაბამისად, ყურადღება უფრო დუნდება მშობლისგან და შესაბამისად ამის ნიველირება ხდება. აღმოჩნდა კვლევებით ადრე ითვლებოდა, რომ მხოლოდ განვითარებადი ქვეყნების პრობლემა იყო განსაკუთრებით თინეიჯერობის პერიოდში და 2
სულთა ანემია, თუმცა ბოლო კვლევებმა აღმოაჩინა, რომ ეს ჩვენს გვეხება სამწუხაროდ. გულისხმობთ საქართველოს პოპულაციას და ეს უნდა იცოდეს ყველა მშობელმა. ის ფაქტი, რომ განვითარება ბავშვების დაჩქარდა, ის ფაქტი, რომ ბავშვების სქესობრივი მომწიფებაც ცოტა უფრო ადრეულ ეტაპზე იწყება, ამან თავისთავად გადმოწია და ასაკობრივად შეცვალა ის კატეგორია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ეგრეთ წოდებულ პრეპუბერტაზე და პუბერტაზე, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, სქესობრივი მომწიფების წინა პერიოდსა და საკუთრივ სქესობრივ მომწიფებასთან დაკავშირებით. აი ამ დროს სისუსტე, უგუნებობა, მოდუნება თითქოს მიგვაჩნია ხოლმე, რომ ასაკთან ასოცირებულია მხოლოდ, მაგრამ რამდენად ხშირია თქვენთვის, როგორც პედიატრისათვის, ეს ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად ხშირია ფაქტები, როდესაც აი ასეთი ასაკობრივი თავისებურებით შენიღბული პრობლემები მოგვიანებით იჩენს ხოლმე თავს. დიახ, ძალიან ხშირია და პირველ რიგში გარდა ორგანული თუ ფუნქციური პათოლოგიისა, ფსიქოლოგიის ჩართულობაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორც წესი მშობელი უგულებელ ყოფს ფსიქოლოგის დახმარებას. იმიტომ რომ მხოლოდ თulis რომ ეს მხოლოდ ასაკობრივია თავისით, თვითნებურად გაივლის და ბავშვი ადულად გადალახავს. ამიტომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ენდოკრინული პათოლოგიის გამორიცხვა, განსაკუთრებით სისხლნაკლებობის გამორიცხვა, თუ მწვავე პერიოდს არ უკავშირდება, რა თქმა უნდა, ასთენიური სინდრომი და ნეიროფსიქოლოგის თუ ფსიქოლოგის ჩართულობა ამ პერიოდში. ჩვენ ძალიან ბევრი მშობელი გვეკითხება და ეს ბუნებრივიც არის, ამ კითხვას გვისვამს იმის გამო, რომ რესპირაციული ინფექციების როგორი ტალღა გადაიტანა ჩვენმა საზოგადოებამ ასაკის მიუხედავად ეს განსაკუთრებულ აქტუალობას ძენს საკითხს და კითხობს, თუმცა მეორე მხარია, რომ მშობლებს, როდესაც ბავშვი მოიავადმყოფებს, ანუ გარკვეულ დაავადებას გადაიტანს, ძალიან ეჩქარებათ, რომ ბავშვმა სწრაფად მოიკრიბოს ძალები. ამიტომ გეკითხებიან, საჭიროა თუ არა გაძლიერებული ბავშვის გაძლიერებული კვება, რამდენ ხანში შეიძლება გრიპის ვირუსის გადატანის შემდეგ ბავშვი წავიდეს ბაღში ან სკოლაში. აი ესეთი პრაქტიკული ტიპის კითხვებია. სჭირდება თუ არა ბავშვებს ვიტამინებით დატვირთვა და მივცეთ თუ არა ვიტამინები. კვებით დანამატებთან მიმართებაში საკუთარი დამოკიდებულება მაქვს და ვთვლი, რომ თუ ბავშვი სრულფასოვნად იკვებება, მას კვებითი დანამატი არ ჭირდება. ჩვენ გეთანხმებით ნუტრიციოლოგები. მაგრამ თუ რა თქმა უნდა იქ არასრულფასოვანი კვება, იქ შერჩევითი, ადულად შეწოვადი ნახშირწყლებით არის წარმოდგენილი და ნაჯერი ცხიმოვანი მჟავებით არის კვების რაციონი წარმოდგენილი, რა თქმა უნდა იქ დანამატის სახით შედის კალციუმის პრეპარატები, მიკროელემენტები, ვიტამინ D და ასე შემდეგ, ომეგას ჯგუფის პრეპარატები და ასე შემდეგ. ამიტომ ამ შემთხვევაში დიახ, პოსტრესპირატორული პერიოდის აღდგენის პერიოდში რა თქმა უნდა სასურველია მაღალკალორიული კვება, მაგრამ ეს მაღალკალორიული კვება არამს არ გულისხმობს თავისუფალი ნახშირწყლებით და ცხიმებით გაჯერებულ კვებას. გულისხმობს ცილოვან კვებას და ზუსტად არასწორი აღქმის გამო ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობა დასახელებულია როგორც ნომერ პირველი ჭარბწონიანი, მაგრამ პროტეინული შიმშილის მქონე ქვეყანად. ანუ ცუდი კვების მოდელით, ეგრეთ წოდებული დასავლური მოდელი, როდესაც ამბობენ, ანუ როდესაც ჩვენ ვკითხულობთ West diet, ანუ იგულისხმება სწორედ ნეგატიურ ჭრილში ეს კვების მოდელი და სწორედ ამერიკული კვების მოდელი იგულისხმება, რომელიც დიდ ულუფებზე, სწრაფად შეთვისებად ნახშირწყლებზე და მინიმალურ სასარგებლო ნივთიერებებზე არის ორიენტირებული. და თქვენ ბრძანეთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, მე მინდა უბრალოდ მაყურებელმა მიაღწიოს ყურადღება, თქვენ ხაზი გაუსვით ენერგიით და არა საკვებით დატვირთვას. ეს არის თავარი გასაღები, რაც ქალბატონმა ეკა მიგვანიშნა, ანუ ჩვენ ისეთ პროდუქტებს ვარჩევთ, რომელთაც აქვთ ენერგეტიკული დატვირთვა, მაგრამ არა ცრუ კალორიები. და ასეთი პროდუქტები შეიძლება იყოს მაგალითად ხორცი და ხორც პროდუქტები, რძე და რძის ნაწარმი ბავშვებისთვის, ბოსტნეულთან და ხილთან დაწყვილებული, სასარგებლო ცხიმებს შორის, რა თქმა უნდა, თევზის ცხიმი და თქვენ D ვიტამინის ხაზი გაუსვით. აქ შემოდის, რა თქმა უნდა, თხილი, ნიგოზი, ნუში, აი ამ კომპონენტების ცხიმი, რომელიც მნიშვნელოვანია და მცენარეული ზეთები, რომელიც ასევე კომბინაციაში ცილოვან კომპონენტთან ერთად შეიძლება იყოს, აი ყველი, ნადუღი, ხაჭო
მაწონი სხვადასხვა სახით, სართის სახით. კიდევ ერთი შეკითხვა, ტემპერატურის კლება, თქვენ წერან ბრძანეთ, როდესაც ხაზი გაუსვით, ზოგიერთ ინფექციასთან დაკავშირებით, რამდენიმე დღე რომ გაგრძელდება სისუსტე, შეიძლება ღამით იყოს ტემპერატურის კლებაო. ამიტომ მშობელი გვეკითხება, ბავშვს 2 კვირის განმავლობაში დარჩა სისუსტე და 35 გრადუსამდე დაქვეითებული ტემპერატურა. არის თუ არა ეს საშიში მდგომარეობა და რა უნდა გააკეთოს ასეთ დროს, როდესაც ბავშვს უქვეითდება ტემპერატურა სახლის პირობებში მშობელმა? ჰიპოთერმიის შემთხვევაში თუ ეს კიდევ ერთხელ დადასტურებულია, რომ პოსტინფექციურია და ახალი ინფექციის გამოვლენა არ არის, იმიტომ რომ ორგანიზმის შესაძლებელია ორგანიზმის რეაქცია იყოს ინფექციაზე შემდეგ გვარად, რომ ჰიპოთერმიით, ანუ დაბალი ტემპერატურებით, სხეულის დაბალი ტემპერატურით წავიდეს ახალი ინფექცია, თუ გამორიცხულია ახალი ინფექციის არსებობა, მაშინ პირველ რიგში და განსაკუთრებით ღამის საათებში ხდება ჰიპოთერმიული კრიზები 12-დან განსაკუთრებით 5 საათამდე, რაც პროფუზულად ცივი ოფლით გამოვლინდება, სველდება პრაქტიკულად ბავშვი და ამ შემთხვევაში ბავშვის გაღვიძება უკვე საკმარისია, რომ 2-3 ხაზით აიზრდიოს სხეულის ტემპერატურამ, ბავშვის თბილი წყლის აბაზანაში ჩასმა ან ელემენტარულად გამშრალება და ახალ სუფთა მშრალ თბილ ტანსაცმელში ჩახუტება და პირველ რიგში დედის ჩახუტება და საერთოდ ადამიანის სითბო ყველაზე სწრაფად ათბობს ადამიანს. ეს სუფთა ფიზიკურ სითბოზეა საუბარი, ამიტომ ჩახუტება ერთ-ერთი კომპონენტია სხვათა შორის გარდა ფსიქოლოგიური ასპექტისა, ფიზიკური ტემპერატურის გადაცემა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია. კიდევ ერთხელ მე გაღვიძება, ჩეფხიძლება უკვე საკმარისია და რაც შეიძლება დიდი რაოდენობით სითხეების მიცემა, იმიტომ რომ სითხეს კარგავს, სითხის დაკარგვა თავის მხრივ იწვევს ჰიპოთერმიის კიდევ უფრო გაღრმავება და მან კი ერი წრე იქმნება. ამიტომ ამ შემთხვევაში სითხით დატვირთვა, გამშრალება და რაც შეიძლება დიდი რაოდენობით ესე იგი და მონიტორინგი პირველ რიგში, რომ ეს ხომ არ არის ინფექციის გამოვლინება. ახალი ინფექციის გამოვლინება. ტემპერატურის მრუდი, ანუ უბრალოდ ტემპერატურის ჩანიშვნა დღიურში, რომელსაც მერე აუცილებლად გაუზიარებს ექიმს. მაგრამ თუ 5-7 დღის განმავლობაში გახანგრძლივდა, კიდევ ერთხელ სასურველია რომ მიმართოს ექიმს, რომ კიდევ ერთხელ გადამოწმდეს ახალი ინფექციის არსებობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა ჩვენთან სტუმრობისთვის. უნდა ვთქვათ, რომ ბავშვებისთვის გაცემული და მშობლებისთვის გაცემული რეკომენდაციები განსაკუთრებით საპასუხისმგებლო ახოლმე და ამავე დროს ყველაზე მეტი სიამოვნებით გასაკეთებელი და აუცილებლობით, იმიტომ რომ ამაზე არის დამოკიდებული ჩვენი საზოგადოების მომავალი და ჯანმრთელობა. მაყურებელს შევახსენებთ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ პედიატრი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, პედიატრიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ეკა უბერი. ჩვენ ერთმანეთს ხვალდილით შევხვდებით და თქვენი თხოვნით ძალიან ბევრ კითხვას უპასუხებთ, რომელიც ალერგიას და მედიკამენტებს ერთმანეთთან აკავშირებს. უფრო მეტიც, ჩვენ ხვალ გავარკვევთ, რატომ შეიძლება ჩვეულებრივმა სიცხის დამწევმა პრეპარატებმა ადამიანებში გამოიწვიოს ალერგიული რეაქცია, როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ შემთხვევაში და თუ გვაქვს ალერგიული რეაქციები როგორც ანტიბიოტიკებზე, ასევე სიცხის დამწევ საშუალებებზე, ბოლოს და ბოლოს როგორ უნდა ვმართოთ მაშინ ესა თუ ის ინფექცია. ნახვამდის ღირსებას გისურვებთ. თუ ისე უფლობ ქაღალდის პირადობის მოწმობას, ერთი თვის მანძილზე 2019 წლის 1 თებერვლიდან 1 მარტის ჩათვლით, ისარგებლე აქციით და სრულად უფასოდ შეცვალეთ ძველი დოკუმენტი ახლით. ელექტრონული პირადობის მოწმობა თანამედროვე, გაუყალბებელი, ევროპული დოკუმენტია.